ინგმარ ბერგმანის ლატერნა მაგიკა პირველად რუსულად წავიკითხე 90-იანი წლების დასაწყისში. როგორც ჩანს, მაშინ ეს წიგნი საკმაოდ დიდი ტირაჟით გამოსცეს, იმიტომ რომ შემდეგაც არაერთხელ შემოხვედრია ბუკინისტებთან. სხვადასხვა ფასად იყიდებოდა ლარად, ათლარად. ახლა წიგნი უკვე ქართულადაც გვაქვს. თანაც დედნის ენიდან, შვედურიდან თარგმნილი ლიკა ჩაფიძის მიერ. თავი დროზე ამ წიგნის გამოსვლას დაემთხვა ბერგმანის კინოდან წასვლაც. 1986-1992 წლებში მას არაფერი გადაუღია და შემდეგაც მხოლოდ დოკუმენტურ თუ სატელევიზიო ფილმებს იღებდა. თავისი ბოლო დიდი ფილმიდან, ფანი და ალექსანდრედან მოყოლებული, სიცოცხლის ბოლომდე. მწერალის და მთარგმნელის დათო გაბუნიას აზრითაც, წიგნი თავი დროზე ბერგმანის კინოკარიერის დასრულებას მოასწავებდა. ეს წიგნი ბერგმანმა დაწერა 86 წელს, როგორც ვიცით, 87-ში შეიძლება მესლება, არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა, ანუ მაშინ როცა აქტიური კინოკარიერა უკვე დამთავრებული ქონდა. მაგრამ საინტერესო არის იმით, რომ ცოტა იმედს გაუცრუებს კინოს მოყვარულებს, ვისაც არ წაუკითხავს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ლატერნა მაგიკა ქვია წიგნს, ძირითადად უფრო მეტწილად თეატრზეა და მის ადრეულ ბავშვობაზე. აქ არეულია ქრონოლოგია, იქ ყვება ბევრ სხვადასხვა ისტორიას, სადაც თქვათ ესეთი ლინეარული თანმიმდევრობა არ არის. თეატრის მოყვარულები თუ დაინტერესდებიან ამ წიგნით კარგი იქნება, იმიტომ რომ ჩვენში ბერგმანი ცნობილია როგორც დიდი კინორეჟისორი და ისე როგორც მსოფლიოში, მაგრამ ის არანაკლებ წარმატებული თეატრის რეჟისორი იყო. მთელი თავისი კარიერის მანძილზე პრინციპში თავიდან თეატრის რეჟისორი იყო და მხოლოდ მერე გახდა კინორეჟისორი. ხო, ამიტომ უფრო მეც წერს თეატრზე, როგორც თქვით და ძალიან დაინტერესებს თეატრის მოყვარულებს, თუ გადახედავენ, კარგი იქნება. თავის წიგნში ბერგმანი ხშირად აფასებს საკუთარ შემოქმედებას და რაც თავარია აფასებს კრიტიკულად. მაგალითად, 1985 წელს მას ერთი იდეა აკვიატებია თურმე, რომელიც საშუალებას იძლეოდა მაქსიმალურად მიახლოვებოდა მუნჯი კინოს ესთეტიკას. მას სურდა რაც შეიძლება დიდი მონაკვეთები გადაიღო დიალოგებისა და აკუსტიკური ეფექტების გარეშე. ამას კი შემდეგნაირად ამართლებდა. როგორც იქნა, შესაძლებლობა გამირჩა ბოლო მომეღო ჩემი ყბედი ფილმებისთვის. იქვეა კიდევ ერთი ირონიული აბზაცი თეატრის საპირფარეშოების შესახებ. ბერგმანი ბავშვობიდან კუჭის ძიმე დაავადებით იტანჯებოდა და ამიტომ ყველა თეატრში, სადაც კი უმუშავია, მას საკუთარი საპირფარეშო ჰქონდა. წიგნში კი წერდა: ეს საპირფარეშოები უდავოდ ჩემს მიერ შეტანილი წვლილია ყველა იმ თეატრის განვითარების ისტორიაშიო. კინოს რაც შეეხება, შესანიშნავია ვიქტორ შესტრომთან ერთად მარწყვის დელოზე და ინგრიდ ბერგმანთან ერთად შემოდგომის სონატაზე მუშაობის ეპიზოდები და საერთოდაც ბერგმანი ყველაზე დიდი სიყვარულით სწორედ მუშაობის პერიოდებს იხსენებს და თავისი ცხოვრების საუკეთესო წლებად, მაგალითად, მალმეს თეატრში გატარებული 8 წელი მიაჩნია, როცა ყოველ ზამთარს 3 სპექტაკლს დგამდა, ზაფხულში კი 1-2 ფილმს იღებდა. იგი სიამოვნებით ამბობს, რომ მაშინ თავისუფალი იყო და თითქმის აღარ რჩებოდა პირადი ცხოვრებისთვის დრო. საინტერესო არის ეს წიგნი იმით, რომ პირველი ავტობიოგრაფიული წიგნია მისი და მიუხედავად იმისა, რომ თითქმის მთელი შემოქმედება სულ ავტობიოგრაფიულია და აქ-იქ ყველგან იკითხება ეს მოტივები, ღიად და თამამად პირველად თქვა, რომ ეს არის ჩემი ავტობიოგრაფია, დაარქვა თავისი სახელი, ასე ვთქვათ, სადაც ძალიან ღიად ყვება თავის არც თქვათ სასიამოვნო ურთიერთობებზე მამასთან, ძალიან რთულ და უცნობ ურთიერთობებზე დედასთან და ასე შემდეგ. და ლიტერატურული ღირებულება აქვს ამ წიგნს, ესეთი საინტერესო, ვისაც ბერგმანის სცენარები წაუკითხავს, არ გაუკვირდება, იმიტომ რომ ბერგმანის ფილმების არ მინდა მოვიტყუო, მაგრამ სრული უმრავლესობა საკუთარი სცენარია და თანის მხოლოდ თვითონ წერდა ამ სცენარებს, როგორ დახმარების და ასისტენტების გარეშე და არ გაუკვირდება რა კარგად წერს ბერგმანი, როგორი კარგი მწერალია. მაგრამ ამ წიგნში განსაკუთრებით მოინდომა, იმიტომ რომ ეს არ არის მაინც კინო, ეს იყო რაღაც ავტობიოგრაფიული რომანი თუ ჩანაწერები, მოგონებები. როგორც დავით გაბუნიამ თქვა, ბერგმანი ბევრს წერს თავის ოჯახზე, მშობლებზე, და-ძმაზე. ემოციურად ყველაზე დამოხტული აბზაცები სწორედ ოჯახურ თემებს ეძღვნება. განსაკუთრებით დედასთან საუბრებია აღსანიშნავი. წიგნი ბერგმანის დაბადების ამბებით იხსნება და ამითვე მთავრდება. ოღონდ ამჯერად დედის 1918 წლის ივლისის ჩანაწერები მოჰყავს ბერგმანს. იმ პერიოდის, როდესაც მომავალი რეჟისორი სულ რამდენიმე დღის იყო და მისი სიცოცხლე ბეჭდზე ეკიდა. ლატერნა მაგიკაში თხრობაც თავისებური აქვს ბერგმანს. ეს არ არის უბრალოდ ფაქტების თანამიმდევრობა. სხვადასხვა მე ესეთი აზრიც მომისმენია რამდენიმე ადამიანისგან, ვინც ეს წიგნი წაიკითხა ადრე რუსულ ენაზე, ან სხვა ენებზე, მაგალითად შვედურად, რომ ცოტა მეტი მოლოდინი ჰქონდათ სიუჟეტის განვითარებასთან დაკავშირებით, რომ იქნებოდა ესეთი თხრობა, დავიწყებდით ბავშვობიდან და დავამთავრებდით ხანში შესულობით, მაგრამ ეს არ არის ამ წიგნში. რატომ არ არის და ეს კარგია თუ ცუდია, არ ვიცი, ალბათ უფრო კარგია, იმიტომ რომ მოსალოდნელი და იოლად გამოსაცნობი რა იქნება შემდეგ გვერდზე არ არის საერთოდ. ამის დასტურია თუნდაც ერთი ეპიზოდი, როდესაც იგი ჩაპლინის ცხოვრებასთან დაკავშირებულ რომელიღაც ეპიზოდს ეხსენებს და სრულად მოულოდნელად გადადის ამბავზე იმის შესახებ, თუ როგორ ესტუმრა მას სტუდიაში გრეტა გარბო.
განსაკუთრებულია ბოლო თავი, სადაც ბერგმანი ზვანებებში მიდის. ეს უკვე ნამდვილი ბერგმანია, დედის საჭრდილით და გრძელი დიალოგებით, რომელიც უფრო მონოლოგია და არა დიალოგი. ამ თავის დასაწყისში ბერგმანს ერთი ფრაზა წამოწდება. იგი ბახის საშობაო ორატორიას უსმენს და ფიქრობს: ღმერთისადმი ბახისეული ერთგულება ჩვენი ურწმუნოების მკურნალია.